ქართული ოცნების წარმომადგენლებს არაფერი საერთო არ აქვს იმ პრობლემების მოგვარებასთან, რომელიც საქართველოს მოქალაქეს აწუხებს. არც ერთი გამოსვლა არ ყოფილა ორიენტირებული რამე სახით მოქალაქის პრობლემის მოგვარებაზე, ისევ დაპირისპირება და გამოვყობ რამდენიმეს, ყველას ვერ გიპასუხებთ. აი, თალაკვაძე გამოვიდა პატივცემული, არჩილ თალაკვაძე, რომელმაც ისაუბრა ევროპულ ღირებულებებზე, მაშინ როცა მათ საერთო არაფერი არ აქვთ ევროპულ ღირებულებასთან. ეს ევროპული ღირებულებები ევროპამ გადათარგმნა მოქალაქეებს, კიდევ ერთხელ შევახსენებ, 12 რეკომენდაციაში. ევროკომისარმა ვარჰიმ თქვა, რომელიც გაფართოების საკითხებს კურირებს, 12-დან 9 რეკომენდაცია შესაძლებელი აქვს ქართულ ოცნებას, ანუ 9 ღირებულება ევროპული, რაც თალაკვაძემ ჩამოთვალა, არის შეუსრულებელი ქართული ოცნების მიერ. ესენი ხელს იშვერენ ოპოზიციის მხარეს, მაშინ როცა თავად არის პასუხისმგებელი ხელისუფლება ამ რეკომენდაციის შესრულებაზე, მაგრამ ევროპელები, ჩვენი პარტნიორები ამბობენ, რომ 9, ასე ვთქვათ, ღირებულება მთავარი, ფუნდამენტური, რომელიც რეკომენდაციაში ასახული, არ აქვს შესრულებული ხელისუფლებას. ეს არის პარალელური რეალობის შექმნის, ასე ვთქვათ, სურვილი, რომ აი სხვას დააბრალო, რასაც შეინაშავე. ეხლა დინარაძე, მამკავდინარაძის გამოსვლა. წაიკითხა მუხლი, რომ არ შეიძლებაო ამის გასხვისება და იქ რამის საშენებაო და თან აქეთ გვარიგებს. ვთქვათ, როცა ამის გამო, რასაც ადგილობრივი ლიდერები ნაციონალური მოძრაობის ამას ამბობდნენ, ფიზიკურად გაუსწორდნენ ადამიანებს. აი სწორედ მაგას ამბობდა ჯავანაძე, დავით ჯავანაძე მაგას უხსნიდა იმ ზონდერს, რომ არ შეიძლება სკვერში, სკვერის გასხვისება და სკვერში რაიმეს კერძო საკუთრების აშენება, ხო მამუკა, მაგას მაგის გამოცემეს ის ადამიანები. ეხლა რას გიხსნით თქვენ, რომ ეს რომ ჯავანაძემ თქვა, ჯავანაძის ბრალე თავი მიატყავ ზონდერს, თუ რისი ახსნაგინდა, ვერ ხვდებ. რას აი ხა ევროპაზე ვლაპარაკობდი, ხო ევროპა კი არა, ქართულ ღირებულებებთან რა საერთო გაქვთ? მარტივი კითხვა დავსვათ. რა თქვენ რო შეხვდით ეხლა ამ დასვენების დღე, არდადეგების დროს მოქალაქეებს, რა თქვენ რომ 100,000 საქართველოს მოქალაქე რო გარბის და 120,000 რუსი დარჩა საქართველოში, ეს არის საქართველოს ინტერესის გამოხატულებაო, ასე გითხრა ეს? გაგიჟებულები ვართ, სიღარიბე ყოველ მესამე ბავშვი რო შიმშილობს ჩვენ შვილებს სკოლაში, საჭმლის ფული რომ არა აქვსო, გაგიჟებულები ვქოთ, ისე გვინდა მეოთხე ვადით იყავითო, ესე გითხრა ეს? აი რაში გამოიხატება თქვენი სად დაიცავით ინტერესს? კი თქვენი ინტერესს დაიცავით, ვისაც ვილა ქონდათ, გინდათ მეორე სართული, მესამე სართული დააშენოთ ან ახალი ააშენოთ. ეს გამოხატეთ, ხო? აი შოვის ტრაგედიიდან ორი კვირა იყო გასული, გამოიტარეთ თბილისის ჩენცი სათავჯენების აშენების პროექტი. თურმე ამისთვის მოიცალა ხელისუფლება, ეს ყოფილა თურმე ხალხზე ზრუნვა, რომ ქართული ოცნების ჩინოვნიკებმა, ქართული ოცნების დეპუტატებმა მათ შორის პარლამენტში ახალ-ახალი მრავალსართულიან კომპლექსები ააშენონ. ეხლა გადმოვიდეთ ამ ჩოხატაურში. ამ ჩოხატაურთან მაინც რა გინდა? იმ სკვერის გარდა იქ არაფერი არ არის. ვიღაც მიხვედით, რომ ვიღაცამ თურმე უნდა ჩაიდოს ჯიბეში. ყველა რაიონში ესეა და რას გეუბნებიან საქართველოს მოქალაქე? გაგიჟებულები გვართ, ისე გვიხარიათ, რომ ვძარცვავთ ყოველ დღე, ხო? ამას ამბობენ? ბოლოს როდის ელაპარაკეთ საქართველოს მოქალაქეს, მართლა მაინტერესებს, რა სად დაიცავით საქართველოს მოქალაქის ინტერესს? უკრაინის და რო ლაპარაკობთ ესეთ მშვიდობა უკრაინას, მშვიდობა სად დაიცავთ? რომელიმე გამარჯვება უსურვეთ უკრაინას? თუ რომელ შვიდობას დავაზობთ 20%-ზე ოკუპირებული აქვთ და შეეგუოს იმას და მერე გადმოვიდეს საქართველოზე, ამას დავაზობთ? აი სად არის თქვენი პატრიოტიზმი, ქართველობა, რომ ან თუნდაც ჩოხატაურის ამბავი გავა, ჩვენი ხელწერა არ არის ძალადობა, აბა რა არის ძალადობა? არ არის ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ კანონის დარღვევა სკვერში არ შეიძლება, კერძო საკუთრების აშენება ამის გამო ფიზიკურად რო უსწორდებია. ეხლა გადავიდეთ, ის რო დააკავეთ, ის მოძალადებს ძალიან კარგია, მაგრამ ყველა ხო ვიცით, რომ მურუსიძე ხვალდაზე გამოუშვებს იმ ადამიანებს. გარეთ თუ გინდა საეძლაოს დაგიდებთ. ეგ არის თქვენი სამართალი, თქვენ საერთო არ გაქვთ საქართველოსთან და მესამე ვადით, მეოთხე ვადით კი არა, მესამე ვადითაც არ უნდა იყოს.